დღეიდან ხორციელის კვირა დაიწყო. მომდევნო კვირიდან კი ყველიერის კვირა იწყება, რომლის დროსაც მორწმუნეებს მთელი კვირის განმავლობაში მხოლოდ ხორცის პროდუქტების მიღება ეკრძალებათ. დიდ მარხვაწელს 27 თებერვალს დაიწყება და 16 აპრილს უფლის აღდგომის ბრწყინვალე დღესასწაულზე დასრულდება. ხორციელის კვირიაკეს უკვე დამთავრდება ხორცის მიღება. ყველიერში უკვე აღარ შეიძლება ხორცის მიღება, მარტო შეიძლება ჩვენ გავახსნიოთ მსგებსი არ ზის პროდუქტებით. და ხორცი აღარ შეიძლება და მე რიცხება უკვე დიდი მარხვა, დიდი მარხვის პირველ კვირას ყველა ტაძარში, მოქმედ ტაძარში აღესრულება ლოცვები ანდრია კრიტერიისა, სადაც საუბარია სინანულზე. კვლავ სინანულზე საუბარია თანდაბლობაზე და აი ამისთვის ემზადება ეკლესია ამ დიდი ლოცვებისათვის და ღმერთ მაქნას, რომ ყველა ადამიანმა გაუჩნდეს სინანული, ყველა ადამიანს გაუჩნდეს სურვილი ტაძარში მოსვლისა და უფალთან მიახლებისა.